კია წულუკიანმა მორიგი სასამართლო წააგო ეროვნული მუზეუმიდან ნიკოლოზ წიქარიძის გათავისუფლება თბილისის საქალაქო სასამართლომ უკანონოდ ცნომ მუზეუმს განაცდური სანაზღაურება და კომპენსაციის გადახდა დააკისრა. საქმეზე გადაწყვეტილება მოსამართლე სოსო ურწკაიამ გამოიტანა. ნიკოლოზ წიქარიძის თქმით კულტურის მინისტრმა თია წულუკიანმა ის არაკომპეტენტურობის გამო გაათავისუფლა სამსახურიდან, თუმცა წიქარიძის განცხადებით სასამართლომ წულუკიანი კიდევ ერთხელ ამხილა. კულტურის მინისტრს თია წულუკიანს ეროვნული მუზეუმიდან კიდევ ორმა გათავისუფლებულმა თანამშრომელმა დავა სამივე ინსტანციაში მოუგო. არქეოლოგები პრემიერთან შეხვედრას ითხოვენ, ამბობენ რომ სამსახურიდან გათავისუფლების შემდეგ არქეოლოგიური სამუშაოების ჩატარების შესაძლებლობა შეესყიდათ. 18 ადამიანმა მოიგო სასამართლოში კულტურის სამინისტროს წინააღმდეგ და ერთ-ერთი გახლავართ მე და ამით კიდევ ერთხელ დასტურდება ის, რომ ეს ზოგადად ეს პროცესი მიდიოდა უსამართლოდ, უკანონოდ, ამ მინისტრის ასე ვთქვათ, დრო ამოიწურა და ის უნდა გადადგეს, იმიტომ რომ როდესაც 20 ადამიანი შენ სასამართლოში გიგებს და ასევე სხვა ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივი სტრუქტურები შენ უკვე გაჯარიმებენ და ასე ავლენენ დარღვევებს შრომით მიმართულებით სხვადასხვა პროცესებში, უნდა გადადგეთ კიდევ რამდენი სასამართლო უნდა მოვიგოთ, რომ რაღაცა პროცესი დაიძრეს და საერთოდ შეჩერდეს ქართული კულტურის გრევა. საერთაშორისო მნიშვნელობის არქეოლოგიური პროექტები არის შეჩერებული, ჩვენი ძეგლები ზიანდება და ეს არის ძალიან დიდი ზიანის მომტანი ქართული მეცნიერებისათვის. ფაქტიურად შეჩერებული არის სამეცნიერო კვლევები და ამისი გადაწყვეტა შესაძლებელია მხოლოდ, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ჩვენ მოახერხოთ შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან, პირადად გავაცნოთ თუ რა მძიმე ზეწოლის ქვეშ იმყოფება ქართული კულტურა. ეს სასამართლო გადაწყვეტილებები ხელშეუწყობს, რომ ეს თვითონ საჯარო მოხელეც, ვინც არის გადაწყვეტილების მიღები, გაიაზრებს, გაითავისებს იმას და როგორმე ნელ-ნელა შემცირდება და საბოლოოდ რო აღმოიფხვრას, ეგ არის მიზანი და ეფექტი ეს აქ რა, რომ საბოლოოდ ალბათ აღმოიფხვრება ეს რაღაცა საჯარო მოხელის უპასუხისგებლობის ბრჭყალებში და კანონის უზენაესობის უგულებელყოფის კულტურა.